ნაციონალური მოძრაობის პრესპიკერი ჩიორა თაქთაკიშვილი გახდა დეპუტატი ახალ თანამდებობაზე დღეს მართველი პარტიის გენერალურმა მდივანმა წარადგინა. მიხეილ მაჭავარიანმა თაქთაკიშვილის დახასიათებისას მის დამსახურებებზე ისაუბრა და განსაკუთრებით იურიდიულ საკითხთა კომიტეტში მისი წარმატებული მუშაობა გამოყო. პარტიის გენერალური მდივნის განმარტებით ახალ პრესპიკერს გუნდის პოლიტიკური გადაწყვეტილებების საზოგადოებამდე მიტანა კარგად შეუძლია. დღესვე ნაციონალური მოძრაობის ოფისში პარტიის განახლებული ვებგვერდის პრეზენტაციაც მოეწყო. ჩიორა ამ 4 წლის განმავლობაში ის იყო ერთ-ერთი ყველაზე კარგი აღმოჩენა 2008-2012 წლის პარლამენტში. ის ძალიან აქტიურად მუშაობდა იურიდიულ კომიტეტში, ძალიან აქტიურად მუშაობდა საერთაშორისო ორგანიზაციებთან. ის ერთ-ერთი ჩვენი ლიდერია საპარლამენტო ასამბლეაში. ეხლა ჩვენ უკვე წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში ვიმყოფებით და შესაბამისად მომეტებული არის ზოგადად საზოგადოების ინტერესი პოლიტიკური პარტიების მიმართ, განსაკუთრებით ეს ეხება ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, რომელიც არის ის პოლიტიკური ძალა, რომელიც ყოველდღიურად ზრუნავს იმაზე, რომ ქვეყნის განვითარებით მიღებული სარგებელი შევიდეს თითოეულ ოჯახში. დარჩენილი 53 დღე არჩევნებამდე შევეცდები მაქსიმალური ინფორმაცია მოგაწოდოთ ჩვენი პარტიის საქმიანობის შესახებ.